ნაცხოვრებმა ბატონებო სისხლ ეკრანებზეა ილო პეროშვილის შოუ ამ საღამოს სტუმრად მოვლენ თაკო ჩორგოლაშვილი და ეკო ფანგანი ალეკო ელისაშვილი ყველასათვის საყვარელი ტასო ვარნოვა რა თქმა უნდა მათ უმას ფინძლებს კანუმეულებელი მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა. მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს ჩემი პირველი შოუა. მადლობა კიდევ ერთხელ. დღეს ჩემი პირველი შოუა და პირდაპირ გადავალ საქმეს. ახლა არ დავიწყებ იმას, რომ მე ვარ ილო ბეროშვილი, დავებადეთ თბილისში 1991 წლის 29 დეკემბერს შუა დღეს 15 საათზე და 34 წუთზე 3-8 ვიყავი წონაში 50 სანტიმეტრი. სისხლის ჯგუფი იყო პირველი უარყოფითი დანარჩენი ყველაფერი დადებითი. და პრინციპში დღესაც ასე რომ არის. არც იმით მოგაწყენ თავს, რომ სკოლაში, კლასში ყველა გოგოს მე უყვარდი. მაგრამ ერთის გარდა და მაინდამაინც ის ერთი მიყვარდა მე. და თუ მიყურებს, ეხლა მინდა მივესალმო ნინო მასწავლებელო. ნინო მასწავლებელო, ნინო მას. მე თქვენ ძალიან მიყვარხართ და მგონია რომ თქვენ ყველაზე კაი დამრიგებელიყავით და ჩემი პირველი სიყვარული. არც იმაზე მინდა საუბარი თუ როგორ კარგად და ტკბილად მახსენდება სტუდენტობის წლები. ესე იგი ერთხელ მე და თაზო და ირაკლა უნივერსიტეტის ბაღში სვამდით ლუდს და გაგვითავდა. პრინციპში ჩვენ გვეყოფოდა, არ იყო პრობლემა, მაგრამ შემოგვერთდა ლექტორიც, ბატონი ნუგზარი და დაგვილია. და საკმაოდ ბერსვავდა, ეს უნდა ითქვას, მართლა ბერსვავდა ძალიან. და ირაკლიმ თქვა რომ აი ლუდი გაგვითავდაო და რა გავაკეთოთო. ბატონმა ნუგზარმა ენამოსრებულად მიუგო მას. ლუდი თუ არაობს, აგერ წამოდით კაცო, სტუდენტები გველოდებიან, ბარემ და ლექცია ჩავატაროთო. ეხა რატო მოყევი ეს ისტორია? ჩემ შოუში ასეთი იუმორი არ იქნება. არ იქნება. მაგრამ იქნება. ახალი სტუდია. ახალი წამყვანი. ახალი რუბრიკები. უცველი მხოლოდ რჩება ბენდი და დათო ფორჩხიძე. შეიძლება კითხვა, რატომ რჩება უცველი მხოლოდ დათო ფორჩხიძე? ეს კითხვა თქვენ არ გაგიჩნდებოდათ ერთხელ მაინც რომ მქონდეთ გასინჯული როგორ ყავასადუღებს. დათო ფორჩხიძე. მომისმინე ერთი კარგი ცი. აქ იყო ერთი წამყვანი და ისიც ძალიან ხშირად ცუდად ხუმრობდა ჩემზე და როგორც დაამთავრა ესე უბრალოდ რა. ეხა მე მუსიკას დაუკვა და შეიძლება დაჯექტე რა. მასაცე ჩემ შოუს ილო ბეროშვილის შოუს მუსიკა უნდა დაგორმებს დათო ფორჩხიძე და მისი ბენდი. ფორჩხიძეს ყავა არის სასწაული. დღეს არის 25 ოქტომბერი უკვე. დიდი დღე მსოფლიო ისტორიაში, იმიტომ რომ 25 ოქტომბერს დღეს ილო ბეროშვილის შოუ ეთერში გავიდა. ტაში მოგებრალო. Yes, yes, yes. მე დავინტერესდი გარდა ამოვლენისა, კიდევ რა მოხდა მსოფლიოში 25 ოქტომბერს? თქვათ ისეთი დიდი და მასშტაბური მოვლენა, რა თქმა უნდა, არ მომხდარა როგორც ჩემი შოუს გასვლა. მაგრამ რაღაცები მოხდა, ასე რომ აი გაგასმოთ ახლა რაც მოხდა. 2004 წლის 25 ოქტომბერს ფიდელ კასტრომ კუბაში დოლარი აკრძალა. მესმის რაც გაიფიქრეთ ყველამ, აი რა უნდა ექნა ადამიანს? ეთქობა მასაც ქონდა დოლარში სესხი, ამიტომ აკრძალა. აი ასე. 2012 წლის ამავე დღეს რუსეთის დუმაში კანონპროექტი შევიდა საჯარო სივრცეში. თავრობის კრიტიკა, გინება დასჯილიყო 2000 რუბლით. დღევანდელი კურსით 2000 რუბლი სადღაც $30 გამოდის, ხოსია? Ну, სადღაც ხო 30-31. ვლადიმერ ვლადიმიროვიჩ პუტინი. ერთი თქვენი ოკუპანტი
ერთი წამით. Мне говорит, майнц бევრი არის 30 დოლარი. Артис. Кайუნჭი, არაფერს არ მომდი ისეც გავაგზავნოთ შეულებრივად არაფერს მაგრამ. პირდაპირ სხვა ინფორმაციაზე გადავიდეთ 1966 წელს დაიბადა ამერიკელი პორნო ვარსკვლავი ვინმე კეიშა. მინდა ამ უდიდეს ადამიანს რომელსაც მრავალი ასე ვთქვათ უბედურება აქვს ნანახი. ჩემი სტუდიიდან მიულოცა დაბადების დღე. თუ შეიძლება მოსიარე წავით. რა ლამაზი ტუა რა ნათელი ტუა იმიტომ რომ დღეს კეიშას დაბადე ალო ისე აი დათო ფორჩხიძე რომ ნიჭიერი ადამიანი მე მგონი ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით ხომ მას აქვს დაწერილი უამრავი ჰიტი მოახდინა რევოლუცია ქართულ მუსიკაში და ლოგიკურია ხო ლოგიკურია რომ ასეთი წარსულის მქონე ადამიანი წერს ჰიმნებს ყველაფერზე ესე კი რაც მოძრაობს და პრინციპში რაც არ მოძრაობს მართალია მას ჰიმნებს უკვე აღარავინ უკვე თავს მაგრამ მაინც ჰიმნის წერა ყოფილა თურმე ნარკოტიკივით ერთხელ თუ დაწერე მე ვეღარ გაჩერდები ამიტომ მე მინდა შემოგთავაზოთ მისი უკვე დაწერილი წარსულში უკვე დაწერილი ჰიმნი ქართულ ოცნებაზე ყურადღებით ვიწყებთ ვიხაროდენ დათო ფონოგრამა მანანა თინაცინ ეკა გუგული თეა ოთხინაცი ხადური კახი უსუფა გოგი ყურადღებით ალასანია ბუკა დოლიძე ფანჩიკიძე ვერ ხედავთ ზაქრო სოზარ გუბას გედი ჩხუბის ბიჭები გიორგი გამოვიდა რეზიდენციიდან თამაზიც არ არის მეჭიაური ჩემი ირაკლი აბა ყურადღებით ვიწყებთ ხიხაროდენ ხიხაროდენ სოთკი წელი მიდის თავდება მეორე ვადით გვინდა დარჩენა უსუფაშვილი ჩვენთან დარჩება გადადენა სუნდრუკი საგაშვილი
ზის არც რადიანი ამათ კერჩი ნოს მარგარიტები მეჩი აურის დაჭაჭულიანი იხაროდენ იხაროდე რომ გვექნება გამარჯვება ისეთ თქმა მინდა რომ პრინციპში ისეთი კარგი ჰიმნებს წერს დათო რომ მე მგონი ნებისმიერ პარტიას ნებისმიერ კომპანიას პრინციპი ადამიანსაც შეუულია რომ ადამიანიც მოიხდეს ამ ჰიმნს ასე რომ მოფძანდით ჩვენთან შეგიძლიათ რომ შეგვიკვეთოთ ჰიმნი ჩამოთვლი კომპანია იქნება ეს თუ ისევ და ისევ პოლიტიკური პარტია თუ ადამიანი და დათო ფორჩხიზე შესანიშნავ ჰიმნს დაწერს და თან მორიგ დოზასაც მიიღებს ახლა კი ძირფასო ტელემაყურებლებო ჩვენთან სტუმრად მოვიდა უბერებელი უბერებელი ტასო ბარნოვა პირდაპირ ბათუმიდან ჩვენ შოუში ბათუმში კი ტარდება მის საქართველო მიესალმეთ ტასო ბარნოვა ტასო ბარნოვა ჩვენ შოუში გასმოვა მაგელი ტასო ბარნოვა ტასო პრივეტ პრივეტ რა რემონტია? რა რემონტი გინდა იყოს? რომ რა არის ახლა მოდაში? ევრო. ევროა ისე მოდაში? რემონტს გულის ხომ? ევრო რემონტი ისე მოდაში? მაშინ ევრო რემონტი. ძალიან მაგარია. როგორ ახალ? აა ძალიან კარგად ვარ. საერთოდ არ გეტყობა რომ ამგზავრი ხარ? საერთოდ არ გეტყობა და მაინტერესებს ახლა ბათუმში რო იყავი? აი რა შთაბეჭდილებები გაქვს? ვინ მოგეწონა კონკურსანტებიდან? ვის გამოყოფდი ასე ვთქვათ? აი ხა ბათუმამდეც მომეწონა რაღაცეები, აი რიკოტის ოსტვი ძალიან მომეწონა. ერთი წამი, ერთი წამი. იცი შენ ფორჩხიზე რიკოტის ოსტრი როგორ მომეწონა, ეს ბრენდია, ასეთი მე არ ვიცი, ესეთ. რიკოტის რა? ოსტრი. რიკოტის ოსტრი. გემრიელი იყო? ძალიან. კაი, და კაი, რიკოტში გასაგებია რაც მოახდინა შენზე შთაბეჭდილება. ბათუმი? აა ბათუმში ნუ აჭარულმა. მის აჭარა მანუ. არა, აჭარულმა ხაჭაკურმა. ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა, აი იმდენი რომ ცოტა გავსუქდი მე. არ გეტყობა საერთოდ. მადლობა. მაგრამ საქმეზე რო გადავიდეთ ხო შეიძლება? კი, კი, კი. კაი, აბა მითხარი, ბათუმში მის აჭარას გულისხმობ, რა მოგეწონა? საჭმელზე არ მეპასუხო კიდე თორე თავს მოვიკლავ ხო? აა ну сам გამოცვლილი ძალიან მომეწონა. ამას როგორ უძლებ და ფორჩხიზე შალვა? ან შე როგორ უნდა გაუძლო? კაი, მოკლედ გასაგებია ყველაფერი, უბრალოდ რა არაფერი არ არის გასაგები. კაი, გაგეხუმრე, რომ ყავდა ჩემი ფავორიტი. ვინ? ჩემი თავი. ჩემი თავი? ჩემ მონაწილეობდი იქ? არ დამიტავეს, იმიტომ რომ პროპორციები იმიტომ რომ ჩაწყობითაა მათ ყველაფერი რა. აბა, გეთქვა და მე ჩვენ ჩავაწყობდით რა პრობლემა. ყველგან ჩაწყობითაა ყველაფერი. აბა ფორჩხიძე აქ რატო ზის? აა, და რატო არ ზის ვოიში, ეგეც საკითხავია. კაი. მოკლედ ტასო ბარნოვა ძალიან გთხოვ ახლა საბოლოოდ მიპასუხო. პრინციპში აზრიც არ აქვს ახლა. ლაპარაკს. ლაპარაკს. შენთან ლაპარაკს აზრიც თუდად არ მიიღო, მაგრამ გასაგებია ასე თქვა ყველაფერი. უბრალოდ პრინციპში თქვენ ხვდებით რომ არაფერი გასაგები არ არის, ამიტომ პირდაპირ სიუჟეტი უნდა ხო? ოი, შენ რა გითხარი? რამიშვილო, ეს რო დატოვია? სიუჟეტი დროზე, თორე ეს არ გაჩერდება და სასწაული რაღაცები შეგდება. ბარნოვა იმ შურიანი გოგოების კატეგორიას არ მიეკუთვნება, რომელსაც სხვა ლამაზი გოგოები არ მოწონს. მე ძალიან მომწონს ლამაზი გოგოები და ჩამოვედი ჩემნაირ ლამაზ ჭკვიან და გემოვნებიან გოგოებთან ბათუმში.
ეგ აღარა იყო. გაყოფა ერთი. ორი დადე. ანა. მე გავიგე და გოგოები არიან შეკრებილები და მე არ დამიწახეს, მაგრამ ხა დავადგები და გავარკვა უეჭველი ბიჭებზე ჭორაობენ. შემომიშვი. რას ელაპარაკობთ? ისააკ ნიუტონის კანონებზე. მექანიკის საფუძვლები. და ანუ ხა თქვენ ყველანი მაგაზე ელაპარაკობდით? კაი, ხა ბიჭებზე ელაპარაკოთ. ბიჭები. ცხოვრის პრინცმა უილიამმა კი მოიყვანა ცოლი, მაგრამ მეორე რიჟა თავისუფალია. კაი, რა, მე მგონი კვანტური ფიზიკა უფრო საინტერესოა. არ ფიზიკის ათვლის წერტილები. ხო. აბა რა არის, ყველანი ფიზიკოსებზე უნდა გათხოვდეთ. ქიმიკოსებს რას უწუნებთ ასე? მაგათ ფული არ აქვთ. ფიზიკოსებს აქვთ. კაი, მოდი წეროები ვითამაშოთ და მე თუ მოიგებ მაშინ ბიჭებზე ველაპარაკებ და შენ თუ მოიგებ ფიზიკაზე ვილაპარაკეთ. სატლეტები უწოდია. სად? ასოზი. გამდენი. 2. 1. 2. ასო. შვიდი. შვიდი წერე რა მოდის? 9. 17. ეს იყო ტასო ბანოვა მის საქართველოს გოგოებთან ერთად ბექსთეიჯიდან. ჩემს პირველ შოუში რომ მომეწია ვინმე ოცნებიდან, იტყოდნენ რომ თავრობის კაციაო. რომ მომეწია ვინმე ნაციონალებიდან, იტყოდნენ რომ მიშისტიაო. და ამიტომ მე გადავწყვიტე მომეწია და კიდევ იმიტომ რომ შალვა ნათელაშვილმა მე უარი მითხრა. სტუმრად მომეწია ალეკო ელისაშვილი. ალეკო, მადლობა რომ მომიწვიეთ პირველ გადაცემაში. არაფერს, არაფერს. ისეთი კარგი ფეხი მაქვს, რომ მეერე წამყვანებს ძალიან ხოლმე ხშირად. ჩემ შემთხვევაში მედი ესეი არ იქნება. რაღაცა ხოროდეს მე უნდა დამთავრდეს ალეკო, არა? ესეს დამთავრდება. მე ამის პირობას გაძლევ. შენ ხარ კაცი მითი. სხვას ვერაფერს ვერ ვიტყვი, კაცი მითი ხარ. რატო? აი დაფიქრდი ხოლმე, შენ არ ხარ ქოცი. არა. არ ხარ ნაცი. არა. არ ხარ რუსეთუმე. ვინ ხარ, მითხარი საერთოდ? აინტერესებს ხარ, მითი ხარ, კაცი მითი ხარ, ეგრე გამოდის ხოლმე. კარგი, მაშინ ვარ. მაშინ ხარ? კაცი მითი? მითი ვარ. მითი ვარ. მერე ცოტა ისე დაჭექი, ა? როგორც კაცი მითი. პირდაპირ გითხავ, რა ხდება საკრებულოში? ო. ო. ქალაქის პრობლემები მიდის ერთი მიმართულებით. აი საცობები მძიმდება, გზას ხან აგებენ, ხან ძალიან სევდიანად და ნელა აგებენ, ხან ხეებჭრია. სევდიანად აგებენ? ხო, ასე რიგინით ხდება. თითო-თითო მუშაობს ხოლმე ძილობის გულისთვის. აა კორპუსები კიდე უფრო მახინჯი ამოდის, ხეები აღარ არის და ანგარიშ საკრებულო. კორპუსები ამოდის თავისთან ამოდიან ხოლმე? ხო, ну აი რაღაც გაიხედავ, ერთა წვიმის მერე ახლა კიდე უფრო მახინჯი კორპუსი ამოდის და ანდრო საკრებულო მიდის თავისი ძალიან არხეინი. აი კულტურულ ღონისძიებათა ცენტრია. ყოველ საღამოს მობძანდით ხარ, მოდების ჩვენებაა ჩვენ ფოიეში, ხარ რაღაც დისკოთეკა, აღარ გაიგებდა. თან ყველა ალბათ ძალიან ნერვიულობდა ამომრჩევლები, თბილისის საკრებულოს ამომრჩევლები, რომ დეპუტატებს არ ქონდათ მაციურები. მაციურები არ ქონდათ. მაციურები არ ქონდათ და წარმოიდგინეთ, რომ დეპუტატი, რომელიც სიცხეში ზის კაბინეტში, არა ცივი ლუდი, არც ცივი ვისკი, ცივი შამპანური, ჯოჯოხეთი, წარმოიდგინეთ, რომ იმის ოთახის ტემპერატურის შამპანურის დალევა უწევდა და
არი ნერვიულოთ, არი ნერვიულოთ, 16 მაცივარი იყიდეს მათ, ვისაც არ ქონდათ. და ეს რომ ამით რომ აღშფოთებული ვიყავი, თქვენს რომ 90 სანტიმეტრიანი მაცივარი რას ალაპარაკოაო? რას ალაპარაკო გახადეთო? რას ალაპარაკო გახადეთო? თან იყო ძალიან საინტერესო ისტორია, რომ ზიო არ ერთხელ ზაფხულში რაღაცას იქ კომპიუტერში რაღაცას წერა, რაღაცა ესე. შემოაღო მატერიალურ ტექნიკური განყოფილება არის, რომელიც რომ რაღაცებს გვამარაგებს და ბატონო ალეკო, რამე მატერიალურიდან ვარო და რამე არ გინდათო საკანცელარიო? მე უთხარ აი ჩემთანა შემწესნო და ვფიქრობ, აი ჩემთანა შემწე სახლიდან მოაქ ლეპტოპი მეთქიდან. მე ხომ აქ კომპიუტერი თუ შეგიძლია რომ როი იყიდოთ. კიდე რამე არ გინდათო? არაფერი საკანცელარიო, ყველაფერი გვაქვს მეთქი. მაცივარი არ გინდათო? მეთქი რა, მაცივარი. აა მეთქი იხუმრა ეთყობა, მაგრამ ნუ ცოტა რომ გაგიკვირდება, რომ ასე რატომ ეხუმრება, ხა არ ვიცი რომ წესიერად დამკას და არა მეთქი არ მინდა, მადლობა მაცივარი, არ მინდა მეთქი. ხო, და ისე რომ შეხედავ, რომ ხო, დავამთავრეთ და ხო, კომპიუტერი. არი მიხურა კომპიუტერზე. გააგო ისევ და ბატონო ალეკო, მაცივარი მართლა არ გინდათო? არ მინდა ეს მაცივარი, ეხლა შემატყედე, ხორც კომბინაცი ვარ მუშაობა. არ მიფუჭდება აქ საჭმელი. არ მინდა მეთქი და ერთხელაც დააკაკუნა და უკვე ცოტა რომ აი ამოვდექი რა, ყველა დეპუტატს მაცივარი უნდაო, პირველი მაგას გვაწერინებენო და იქნება დაფიქტე, არ მინდა შენი ჭირიმე, მეთქი დამანებე და ერთ კვირაში 16 მაცივარი მოიტანე. 16? შენთან მარტო 16 თუ მთლიანად საგრელოში? მთლიანად, ნაწილს ქონდა. Ну, აი ხა ვინც უფრო ბობო, ო იმას შამპანიუსავ და ნაწილი თბილ შამპანიუსავ. ხო და აი ელიტას ქონდა და დანარჩენები ჯუჯღუნებდნენ და ამბოხის ჩასახშობად დანარჩენ 16-საც. ასე რომ მაცივრებიც გვაქვს. მაცივრებიც გვაქვს. აი რა იქნება შემდეგი? ძალიან საინტერესოა. შემდეგ მაყალი. მაყალი. მაყალი იქნება შემდეგი? რა უჩით კარგად ცხოვრობენ? ერთი მაყალი მეც უნდა დავიდგა აქ. დათო, შეწავ ხოლმე იქ გელასთან ერთად. ავას მოვაკეთებ. მოკლედ ბენდის კუთხეში. ბენდის კუთხეში. ძალი ხელით გადაატრიალეს. მაგრამ მე არაფერს არ დამიტოვებენ, ისინი ისეთი ეგოისტები არიან, ხო რომ თვითონ შეჭამენ. მე კი არა, მარის არაფერს არ დაუტოვებენ, ხო ვიცი, არა ერთიც რო ჩაყვს და მოწენ ხო. ალეკო, მე მინდა კიდე ერთი რამე კითხო. თუ არ ვწდები, შენ ხარ წინააღმდეგი ესეთი პროექტის, რომელსაც ჰქვია თბილისი პანორამა. თუ პანორამა თბილისი. პანორამა თბილისი. მართალია ესა? მართალია. აი მე გიჟდები. გიჟდები ადამიანებზე, რომლებიც ზოგადად საერთოდ რაღაცის წინააღმდეგები არიან. გიჟდები ასე, რომ აი წინააღმდეგი ვარ, პირდაპირ ვარ არიდება და ამბობენ და ალეკო, იცი რა მინდა გთხოვო, ავტოგრაფი რომ მომცე თუ შეიძლება, როგორც ადამიანი, რომელიც წინააღმდეგია ზოგადად რაღაცის. აი აქ რომ მომიწერო ხელი. ავტოგრაფი, უბრალოდ სახელი გვარი. უბრალოდ ავტოგრაფი, სახელი და გვარი მოაწერე ამ ფურცეზე. რა პრობლემა არის? შენ შემოგევლე. აი როგორ უარს არაფერზე არამობს ადამიანი. გაიხარე. ძალიან დიდი მადლობა. შენ არ იცი ეს ფურცელი სულ მალე როგორი ძვირია? შენ ავტოგრაფიანი ფურცელი ძვირია? შენ თავს არაფასებ ალეკო, როგორც საჭიროა ესე. ცოტამ კაცი მითიხარ ბოლოს და ბოლოს, ასე ხომ არ არის? ეს გახდება ძალიან ფასეული ფურცელი. ისე ბატონო ბიძინა, მე ახლა ამ წამს მაგ თბილისი პანორამა პროექტზე ბატონი ალეკო ელისაშვილის ხელმოწერა და რა ვიცი, იქნება და მე კი არ გეუბნებით რომ, მაგრამ დაფიქრდით მაინც. არა, ჩემო ბატონო, არა. პოლიტიკაში უკვე გავიქეკე. გაქეკე მზად. სახელი და გვარი ჩემი არ წერია მათ. აბა, ვის სახელი და გვარი წერია? ი ბეროშვილი წერია. არ შეგარგებენ, არ შეგარგებენ არაფერს, რომ გაგიხარდეს ადამიანს. აი მე არ მინდოდა ალეკო, აგერ ბიჭები მეუნებოდნენ გაუკეთეო, მე არ მინდოდა. თავს ვიკავებდი, მაინც პირველი სტუმარია მეთქი, მაგრამ აღარ შევიკავებ თავს. რახან შენ აი ესეთი ცუდი რაღაცა გამიკეთე? მე ახლა მოვიყვან სტუდიაში, შენ მოვიყვან ადამიანს, რომელსაც შენ მაგრა არე ვასები. კობა! დაჭიქი კობა. აი ესე, აი როგორი აკურატული ადამიანი. კობა, რასაც მე მეუნებოდი ყველაფერი მიახალე პირდა. აი ეს თქვენ ბატონო ალიკო. ეს? რა თქმა. მე რა თქმა, აბა. სადაც კი ვიყავ, მშენებლობაზე გააჩერეთ ყველაფერი და აი წვერი ხوار გავიბარსო. წვერი აშვაში. რა ვიცი, ქალაქის იერსახეს ხوار ამახინჯე. არა, ლამბერ სექსუალური უბნები გვაქვს და იმას მოუხდება. რაღაც მაინტერესებს კიდე. აი თქვენ ხო ამბობდით, რომ მერია ფულს არ ხარჯავს და პრემიებს იწერს. აჰა. ვისი ბრალი? ვისი ბრალია მე? ვისი ბრალია? ვისი ბრალია და თქვენი ბრალია? ჩემი ბრალი რატო არის? იმიტომ რომ მე ვარ პირში მთქმელი ადამიანი, ისევე როგორც თქვენ. აბა. ხო და თქვენ ხო ამბობდით, რომ აი იქ არა შენოთ იერსახე მახინჯდებაო?
იქ არა შენოთ არ შეიძლება ხის მოჭრაო, აქ ეს არ ქნათ, იქ ის არ ქნათ და სად წაიღო რა ბაის ფული? ადგნე და გამოიწერეს პრემიები, რო არ გამოეწერათ ეს ერთად დაელაგებიათ და დაიწყოთ ეგ ფული, მაღაზიაზე წეთყოდით, ეს რა აგიშენებიათ, რა არიეთო და აი ყავით ერთ ამბავს და მართალია. კობა, მიდი კიდე რა პრეტენზიები გაგკითხარი, ყველაფერი რა სიკავით თავს კაცო ჩემ თემოიქო, უცხარი მიახალი სიმართლე. თქვენ ხართ მეწრილმანი ადამიანი. მეწრილმანი. რა იყო ის რომ განაცხადეთ ამის წინ რომ ხალხს ართმევენ ტროტუარებს. ტროტუარებს კი არა, ქართველობას მართმევენ, ქართველობას. ეგ ერთი და მეორეც მე ხელცარიელი არ მოსულა დღეს კომპრომატები მოქვს მოტანილი. ჩემსაც ინახავდა კომპრომატები. რა თქმა უნდა. აბა. აი ხო ამბობს ხალხს რა იმათ ეუბნება რომ იქ ის არა აშენოთ, აქ ეს არ ქადის. თავისი ძეგლი კარგად წამოჭიმა იქ ცენტრში. ხო, არა, ამისი არ მოერიდა. თავისი ძეგლი მართლა კარგად წამოჭიმა. ხო, შენი ძეგლი ხარ იკობა. აი, ა ჩვენე ილო ჩაურთე. ჩართე თუ შეიძლება ერთი მისი ძეგლი. ეს ძეგლი, ეს ძეგლი. დგას ერევანში. ა, იქაც, იქაც. ო? ეხა, ერთი კითხვა მაქვს კიდე და დიდხანს არ შეგაწყვეთ. თქვენ თუ იცით ბატონო? ანუ პრეტენზიები ამოწურეთ. თითქმის. თქვენ თუ იცით სად არის მიხეილ აბრამიშვილის ქუჩა? დაიც, მარტო არის იცით სად არის? მომეც, მომეც ეგ კაპჩა. იქ აბრამიშვილზე შენდება ის ერთი უშნო კორპუსი. ხო, ხო, ვიცი, ვიცი. სანამ მოაგნებს ახლა ეს და გაიგებს სად არის? წავალ, მე ვიმუშავებ ერთი ორი თვის ხელფას ვიშოვით. დიდი კობა შემოგული, დიდი შემო. არ გაწანდებოდი. აი. უნდა გავიგოთ აბრამიშვილი სად არის, სასტრაფოთ. დავრაზმოთ. ახე რაზე ფიქრობს? მაგაზე კი არ უნდა ფიქრობდე. ერთ რამეზე უნდა ფიქრობდე. კაცო, მერის თანამშრომლებს ერთში, ერთში. ჩვენ იუმორისტებს რას გვერდში ამიხსენი? შენ ხო თქვი რომ სოსო ჯაჭვიანიო პარლამენტიდან უნდა წავიდეს? მერე ვიზე უნდა ვიხუბრო ჩვენ ამაზე არ ფიქრო? არა, არა. 159 რჩება კიდე იქ. 159 კი რჩება, მაგრამ ფილოსოფიური არის? ამაგმეჭიაური. ინგლისურ ფლობს ეკაბესელია ბრწყინვალედ. ჩიორა თაქთაკიშვილი, სიბრძნის წყარო, კაკო ბობოხიძე. გავაგზელო 159 ჩამოთო? არა, არ გააგზელო. მე ეთერის მე კიდემ შეგიძლია მითხრა, მაგრამ აქ საკმარისია ყოველ შემთხვევაში. ისე რამდენი ყოფილი? რამდენი ყოფილი? მე კიდე მარტო სოსო ჯაჭვიანზე მქონდა ჩახვეული. შენ, ალეკო, ეხლა გამოისყიდე შენი დანაშაული და რახან აი ესეთი კარგი რჩევა მომეცი. მე მინდა შენ ასეთი სიკეთე გადაგიხადო მართლა. სიკეთი თუ ასე ვთქვა. აბა. ოღონდ ამაში შენი დახმარება დამჭირდება. აუცილებლად ზად ვარ დაგეხმართ, კი. მოკლედ, ნახე ახლა. მე შენ რასაც გეტყვი, ის უნდა გაიმეორო. არაფერი განსაკუთრებულს არ გავალებ, რასაც ვიტყვი, ის გაიმეორე. მზად ხარ? ხო, ეცდები. აი ნახე. ეხი ნიჭიერი ვერა ვარ ახლა გამეორებებში, მაგრამ აი. მე დაგხვეწავ შენ გამეორებებში. ახლა ნახე, ძირითადად საქართველოსი ყველაზე პოპულარული ნიჭი ახლა გამეორება არის. ამიტომ შენც მეონელა აქეთკენ წახვალ. აი შეხედე ნახო რა გოგრი რამე უნდა თქვა. რას ამბობთ, კაცო? რას ამბობთ, კაცო? ერთი წამ, ერთი წამ, ერთი წამ. არა, ტაშენ. ტაში მე. ცოტა უფრო აი როგორ იცი აი, ცოტა უფრო გაბრაზდი და ეს დამაჯერებელი იყავი, რომ აი რას ამბობ, კაცო? მე ის ხალხს წარმოვიდგინე. რას ამბობ, კაცო, რას? აი, სტანისლავსკის მეტოდი, ეგრევე წარმოვიდგინა ვიღაცები და ისე. სწორია აბსოლუტურად. კიდე ერთხელ წარმოვიდგინე მე ის ხალხი, კიდე როგორ აი წარმოვიდგინე მათი სახები, რო გიყურებენ და თქვი, რას ამბობ, კაცო? რას ამბობ, კაცო? აი ესე, ტაში მას, ალეკო, კი. ეგ ამ პროექტს არქიტექტორი რო ხელს აწერდა რაღაც სამშენებლო ნებართვას და მაგან. გაიჩენა ყველაფერი ცუდი ახლა. მე ამ პროექტს არ დავთანხმდები. ნამდვილად. მე ამ პროექტს არ დავთანხმდები. კარგო და? კარგია, კარგია. აი მე ამ პროექტს არ დავთანხმდები. მე ამ პროექტს არ დავთანხმდები. შანსი არა ხელს არ მოვაწერ. შანსი არ არის ხელს არ მოვაწერ. სულ რომ მარჯვენა მომკეთოთ არ მოვაწერ მე ამას ხელს. სულ რომ მარჯვენა მომკეთოთ არ მოვაწერ ხელს. შენ დენაცვალეში. მეც კი უსმად მომინდა რომ დაი გეთ. აუწერი უსმად. უშენ შემოგეი. მოდით ნახოთ აბა ერთი რა გამოვიდა ჩვენი ლაპარაკი. ბატონო ალეკო, მე როგორც თბილისის მერი დავით ნარმანია წარმოგიდგენთ პანორამა თბილისის პროექტს. რას ამბობთ, კაცო, რას? მე ამ პროექტს არ დავთანხმდები. შანსი არ არის ხელს არ მოვაწერ. სულ რომ მარჯვენა მომკეთოთ არ მოვაწერ ხელს. სერგო მოიტანა ჯახი? აი, აი ხე დავალეკო. მე მგონი ძალიან კარგი იდეაა. ეს სხვა სტუმრებთანაც უნდა გავაკეთო ხოლმე საკრებულოდან თუ მოვლენ. ალეკო,
უღრმესი მადლობა რომ მოხვედით ძალიან დიდი მადლობა გრძელდება ტრადიციად ქცეული დაპირისპირება გელა versus ილო მზად ხარ გელა ა იე თუ ტაში თუ შეიძლება აბა აღარ არის საჭირო ეს ღილაკები და ასე შემდეგ ტექნიკა უკვე წინწავი და ასე რომ შეგვიძლია პირდაპირ კომპიუტერს ვთხოვოთ და ის ამოაგდებს გარკვეულ სიმღერას კომპიუტერი გთხოვ ჩემი სიმღერა ამოაგდე შაგი ყველი პური მზად ხარ დაიწყე დათო აბა მიდი come on ილო The sats me shoot the bat da kishka mechsneba Quelle bore hatcha bore titzila Loba loba, Mr. Loba loba Shaggy, quelle bore hatcha bore titzila Gela sheni jeria, gela simgara computer Tu sheidze ba computero, amo mikro Louis Armstrong, chemi khalaki შენ გაგიმართლა უფრო მინი ქარსელას ზონდა ჩემო მინი ქარსელას არსა დასეთი სიო არა ქრისტეს მოსარაგავს ჩემი ქალაქი ძველი ამაგრამ ასენდუნია ჩემი ქალაქი ჩემი ცხვირ სახოც იყავდა და ფაქტურად ლუი არმსტრონგი იყავი. შემდეგ ის იმღერა კომპიუტერს ხო? ხუციშვილის ოზონი. დიო ხუციშვილი. Maya hi, Maya ho, Maya ha. Damit ich wieder hochgehe. Maya ha, Maya hi, Maya ho, Maya ha, Maya he. Gios bije viqvar khat stras tu mate nu manu mae nu manu mae nu manu manu mae servaste stradovorit vasude dungoya varte maya hi baya he baya ho galamtrali var arajin გალავძალი ვარ და გამაჩერეთ აღარ გადავედის მაგალითად. ჩემი ჯერია. ჩემი ჯერია, ბილოთ. ლოთიანი ოზონი. კომპიუტერო, ერთი ლოთიანი ჩემთვისაც ამოაგდე. აა! ჩემი მერაბ. მერაბ სეფაშვილი Sunshine. ოჩა, ბრავო, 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 მერა, ბრავო. კომპიუტერს თხო, მადლობა, ბრავო. კიდე ერთი სიმღერა მოგდეთ, ბოლო მესამე ჩემი, შენ კიდე ცი. მოდი, გოტა დისინგა,
ძაღლი ღერის ნოდიკოტატიშვილი ვიცი ნოდიკოტატიშვილი როგორ ღერის როგორ ძაღლი როგორ რომელია ძაღლი ღერის ნოდიკოტატიშვილი ანუ ძაღლი ღერის ნოდიკოტატიშვილის ა სიმღერის სახელის გამო შეაგერ it's all right it's okay it's okay it's all right ფუ მაგ ფუ ეგ რანაირი ძაღლია თო ეგ არაფერი ძაღლი არ არის ერთი კომპიუტერი ერთი ნაღდი ძაღლი ამომიგდე რა სოფია ჯიგრი მიდი ედით პიაფი ქელა ძაღლი ედით პიაფი ასე ამომიგდე ძაღლი არ გიაზრულე ედით პი ფრანგი ძაღლი უნდა გააკეთო პუდელი სოფიანი ძაღლი სოფიანი პუდელი არ ვიცი როგორ დავითვლიო ფუ აა რა ფუ და მაშინა ფუ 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 მეთქი ბულდოგია მართლა მორჩიდე დაუძახე შეჩერ ჩერ ფუ შეჩერდება ფუ ფუ ვა ფუტკა უკ შემფუზი ძელდა მადლობა ოჩა ოთ ბრავო ბრავო ბრავისიმო გელა მოდი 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 ჩემი ცუგა მოდი მე შენთან მოვედი მოკლედ მოდი რა ვქნა იცი მადლობა დღეს გავეყაროთ ფრეზე ოღონდ შევთანხმდეთ რომ ესეთ ტრადიციულ სახეს მივცემთ მე და შენ დაპირისპირებას შემოგვენდებითაც. აი ეგრე ვქნა შენ შემოგელე. დიდი მადლობა. მე დავრუნდებიან. მუსიკა. ჩემს პირველ შოუში მინდოდა მოსულიყო ისეთი ადამიანი, რომელსაც ეკნებოდა, როგორ ვთქვათ, კარგი ფეხი, მაგრამ მე თავი დავიზღვიე და ჩემს გადაცემაში ახლა იქნება 4 ფეხი, თან კარგი ფეხი. ეკო ფანგანი და თაკო ჩორგოვაშვილი. რა სილამაზეა ეს. ესე იგი ყველა ძალიან პირველ რიგში. მადლობა თაკო. მე გილოცავი ამ შოუს, ლამაზის გადაცემას, შოუს და სტუდიას. ჯერ ეს შოუ როგორი კარგია და ეხლა თქვენ აქ ხართ საოცრებად. რაღაც სურნელი მოდი სასწაული. თაკო, ხო გახსოვარ? ხო არ დამივიწყე? შენ თავს რა დამავიწყებ, შემოილო. ესე იგი, თაკო, შენ ხარ დილის სამყვანი, შენ ხარ დღის შოუს სამყვანი, ეგო და რა გამოდის, რომ ფაქტიურად ესე იგი დილის და დღის პრინცესა მოვიდნენ საღამოს პრინცთან. Маша Сэм, ну, შენ თუ საღამოს პრინცი ხარ და ჩვენ პრინცესები, მე დღის თაკო დილის, აი ვინ გამოდის ის ადამიანი? დათო ფორჩხიძე. მეორე ადამიანი, დათო ფორჩხიძე? დათო ფორჩხიძე გამოდის რა პრინციპში? დათო ფორჩხიძე არის ჩემი ინსტრუმენტ უხუცესი. დაიცანი. თქვენ შეგადგენთ ხომ არ გეწკინათ ასე რომ მოგმართეთ? მოგესალმები თქვენო ინსტრუმენტ უხუცესობავ. არა, თქვენო უახალ დანიშნულ უწამყვანებულესობა. ოცა, როგორ ხარ? ზავარჯი შეიძლება იყოს წამყვანებისთვის ამ სიტყვის თქმა. მის გვერდით დგას მისი მარჯვენა ხელი გელა უჟღე, არა, უჟღელად ესობა ხო იყო. რაღაც სხვა უნდა თქვა, აი, გელა უ როგორ? უვოკალესობავ? აი, გელა უვოკალესობავ. არა, მე უტანესობასაც ვიტყოდი რა. უტანესობავ. გელა ნახე როგორი პოპულარული ხარ გელა გოგოებში როგორ სტანადი და ისეთი ადამიანი ო გახსოვს შენ ერთი მე მგონი პირველი კვირა იყო თუ მეორე კვირა არ მახსოვს როდესაც ზედიზე 5 დღე მოგვიწია ანუ ორშაბათიდან პარასკევამდე როცა დილის გადაცემა მიყვა და გახსოვს ეს იყო ყველაზე რთული 5 დღე ჩემ ცხოვრებაში ეს იყო სასწაული და მოდი რა ვქნათ იცი ვანახოთ მაყურებელს როგორი იყო ეს დილა კითხვა მაქვს დიახ
Şeyin kitabı çöni stomari. O da ben kitap almak. Abi modi da. Eset gogostan ite troy huize budi. Ramar dagak ma opilar o. İm kat sebte ite tadzine ba moito. Eti. Meri tiyen kela gogo evi. Moklet. Cilari. Eko. Çeresepti makure belma midaro arasora targa igos. İsrom meda tako kovul dini tertat uyu huize bta masu ambub kol mekşir. Ancho en ertat uyuze. Batono? Ancho en ertat uyuze. An. Osek meda dato porçki zertat uyuze net ta uyu huize bu tsma dras xeda. Tako çor golashuri çemtan. Dili uyu huize mastan. Şen talo uyuze ne uyuze? Ha romeli promotor. Kontra. Kontrasti zalian didi. Tako şen beura. Şen tan gaguize ba jobia vidre dato stan tertat dazine ba damijere. Ta modi ekhla vana xot makure bels dila. Paraskevi mekhla gadmoshinske. Chika. Itam dimishova tsadlo chun chikas. Da, moglet, tsarmoidginet, maqulebas tsuno, tsarmoidginet paraskevia, uke mekhute dila, rats chuen zedized miqvals da meda tako vis nakhvar. Dila. Dila sinamisa. Manamda ki imedis dila etkab tkventvis mushaobas meda ilo dilidan shevetsdebit vizrunot tkvens pozitivur ganqobaze dges tveni stomaria ulamatesi da umshveneresi dgis shows samqvani eko pangani ilo chvidobis da eko ilo chvidobis didi madloba ilo didi madloba tako gadatsemashi moetsvis akhla ke unda vnakhot siujeti da gavikot rogoria eko panganis erti chveulebrivi dila siujeti Çen damgruzi ne dersi tabi da gitkat rom. Ara çe olabri visi ucadı gama vida zali en sa interesat ila koni ya çe moeko. Ben koni tako druva şens dili dan me aise moem zada kome. Sa intereso eko, şeni qabil dila ese ti ara çe olabri vida mrava uperovan ya kome. Nat kome da met orola sa vita adrem dge vida qovatu silo pro formashi vita. Zali en gardi ekla tar mogit gen si ucet, si mesha sa xeptu roko raher xeps eko aseti formi şen arçune bas. Nakho. Si ucadı. Ragatsa karki siujetia, khom? Aha. 3 2 1 1000-ში ხა. ეკო ძალიან სასაცილო იყო კუსპაზე სირბილი დროს ძაღლი რომ გამოგეკიდა. ხა რომ არა ჩვენი ოპერატორი ალბათ ასე ირბენდი და იგბენდი კუსპაზე. და სხვათა შორის ფორმებსაც უკეთ შეინარჩუნებდა. ნახლა კი ჩვენ სეტერში რეკლამის დროა, ჩვენ სულ მალე დაგიბრუნდებით. რეკლამა. რაცა კარგი გადაცემა გამოდის. აჰა. 3 2 1 1000-ში ხარ. დავრუნდით რეკლამიდან ეკო ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი სტუმარი იყავი და შესანიშნავად გავატარეთ დილა, ხომ ასე თქო? ნამდვილად, არაჩვეულებრივად, თუმცა რას ვიცი, ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა, ამიტომ ჩვენ ზვირფას ტელემაყურებელსაც უნდა დავემშვიდობოთ და ბედნიერი წარმატებული დღე უსურვოთ ყველას. ნახვამდის. მორჩა. უუ! დამთავრდა. Всё. Ага. Ой, мне рапорт. Ой, мракай. Что это хоре самоцвет? Эха гагахсендит. Ак зам беднийри моведи да изе дамтркунет да изе гезизгеба твени гадацема. Саведи ме чем беднийр дгис шоуши. Каргат виқав. Матлоба. Дабзандит эко. Дабзанди эсе мале ар гаекса марта дрис шоуси ძალიან ხო დაჯიფი. ძალიან მაგარია რომ ჩემს გადაცემაში მოვიდა ორი გოგო. რომლებიც მონაწილეობდნენ ცეკავენ ვარსკვლავებში მეგა შოუში. აპლოდისმენტები. ორი თა როგორი დიდი ულამაზესი, ხო? არ შეიძლება რომ მე ეს არ გამოვიყენო და არ მოგიპატიჟოთ აი ეგ დენს ფლორზე, საცეკვაო მოედანზე, სადაც ჩვენ ვიცეკებთ უცნაურად. ასეთი რუბრიკაა პატარა. მოდი წავიდეთ და იქ აგიხსნით ესე, ხო? პარკეტია რო ხა არ მინდა აქ. რატომ? რატომ ისე რაგეთ უხერხულ კითხებს ახლა? პარკეტია ლამინატი არ პარკეტია ისე. პარკეტზე ვცეკვავთ. ის სასწაული პარკეტია, ესპანური მეტლახია, მოკლედ წავიდეთ. მომძანდით აგერ ესპანურ მეტლახზე, მომძან. ახლა მე თქვენ აგიხსნით წესებს. წესები არის ძალიან მარტივი, არის ასეთი. ჩაერთვება ერთი მუსიკა, ერთი ჟანრის მუსიკა, ერთი მუსიკა საცეკვაო, მაგრამ შეიძლება ეკრანზე ნახეთ ახლა დაეწერება ამ ეკრანზე სხვადასხვა ჟანრის ცეკვები. თქვათ ხო? სამხრეთ ამერიკული იქნება, ქართული თუ ელექტრონული თუ რაღაცა, მნიშვნელობა არ აქვს. რაც დაეწერება, ზუსტად შევხედოთ და იმის მიხედვით ამ მუსიკაზე, რომელიც არ იცვლება რა წუთ დავიწყებ ცეკვას. მზად ხართ ამისთვის? მზად ხართ? ვეცდებით. გაუშვით მუსიკა თუ შეიძლება? Show you all the love.
ერთი წელი მუსიკა რატო გამართეთ? გავაგზავნოთ რა ცოტა რატინა კარგად მიდიოდი. ცოტა რატინა ისიაგი ცოტა. არგინათ ესე იგი არის. არა რა. რამდენი ახლა რამდენი ვიცი? სვანურიო და მერე სტრიპტიზიო ეხლა. რამდენი თურმე რა იყო? რამდენი თქვენ სვანური ბოლო რატო იყო? რამდენი შევეცადე რომ შემეპარებინა ეს ყველაფერი იმისათვის იყო რომ ბოლო სტრიპტიზი ეცეკვათ არ გამომივიდა. ჩემთან შოუში პირველად იყვნენ სტუმრად ეკო ფანგანი და თაკო ჩორგოლაშვილი. Can you give me the fame? Can you hold me again? Oh, Starlight, Starlight. Can you give me the fame? Can you hold me again? Oh, Starlight. Hi, Asteti. Asteti, go. Chemi, პირველი show. Da, meg pirdebit ro meore show ikneba. Uketesi. მესამე იქნება კარგი. ანუ რომ მიხდეთ, კარგი იქნება მესამე. მაინც ვერ შევიკავე თქვი პაროდია, გავაკეთე პაროდია და მეოთხე იქნება საოცარი. ასე რომ გადლობა და ჩვენ შეხვდებით ერთი კვირის შემდეგ ზუსტად ამ დროს ამ არხ